Ჟინაძე გახავთ ტრიბუნას ლიდერი ჩვენი სტუმარი და დამერწმუნეთ დღეს მე თუ ვკითხავთ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი რამ ხდება ის რაც არის და რაც მოხდა ბელორუსიაში და ჩვენი ქვეყნისაც ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო გამოცდილება არის ფიქრობ რაც მოხდა იქ ბელორუსიაში და ბატონი დავითთან აი ამ თემაზე მინდა საუბარი ისიც მე როგორც გავიგეთ ჩემსავით ღამეებს ათენებს და დღეს პრინციპში ვინც კი აანალიზებს საერთოდ ქვეყნის გარშემო არსებულ მდგომარეობას ერთ-ერთი მათგანი სწორედ დათო არის და აი ამიტომაც მოგიწვიეთ დღეს და დამერწმუნეთ არანაკლები რა მოხდა ახლა უსმედი აი მაშინ რა ქვია настоящее время რო არხი ძალიან საინტერესო ეს რადიო თავისუფლების გაგრძელება სატელევიზიო ვარიანტი არის და აჩვენებდნენ ჩაუშესკო ჩამოგდების თუ რა ვიცი რაც მოხდა იქ და ისეთ სულელურ შეცდომებს უშვებდა ეს ჩაუშესკო ისეთ სულელურ შეცდომებს რომ აი ვერტფრენში უპოვეს რომ ის გაიქცა ალბათ გეცოდინებად მილიარდი დოლარი ქონდა კაც და ხელფასებს არ ურიგებდა MTV შეაროში მეშახტეებს აი რაღაც უცნაური და ერთმანეთზე ვიყოლებით და ისე გვანა ყველა ავტორიტარები ერთმანეთს რომ გამაუგნებელ სისულელეებს ჩადიან და აი ზოგადად ახლა დათო მართლა ბელორუსიაზე მინდა გესაუბრო ჩაუშესკო თავის იმას წამოეგო თვითონ სისასტიკეს მე მგონი იგივე ბედიელის ამ ლუკაშენკოსაც გასულდა ათობით ადამიანს ხერხემალი გადაუმტვრიეს თურმე კოშმარული კადრებია კოშმარული მიდგომებია და ესე დაპრესვა ხალხისა ნუ არ არის სწორთან წაქცეულ ადამიანს უიარაღოები იყო ბელორუსი ხო კანონმორჩილი ხალხი ცემენ და ცემენ გოგოებს ემნე თურმე და აი ქუჩაში აიყვანე გოგოებს და იმაში კაპეზეა თუ ჯანდაბაში სასტიკად სემნე დღეს ყვებოდა ერთ-ერთი გოგო რაც მაგას უგნებდა შოკში იყო ქალი და მე ვფიქრობ რომ ეს ავტორიტარიზმის ეპოქა სრულდება და ალბათ რა ვიცი ჩვენი ხელისუფლებისთვისაც ბედნიერი ქართული ოცნების ბელადებისთვისაც დიდი გაკვეთილი უნდა იყოს ეს არა და მოდი ერთად გავიაროთ დათო აი რატომ ხდება ეს პოსტსაბჭოთა სივრცეში ყველგან ავტორიტარიზმმა იყიმყიმა და უნდა დასრულდეს მე მგონი და მადლობა რომ გვესტუმრეთ და მოდი ერთად გავაანალიზოთ რა ხდება საერთოდ გარშემო და რატომ ვართ ესეთ დღეში მადლობა რომ გვესტუმრეთ და სხვა შორის შენ პირველად მინდა გაგახსენოთ ხალხო თუ მე მეხსიერება არ ვღალატობს დეკემბერში იყო ჩემი სტუმარი და აი შენ ნახავ რა მოხდება აპრილიდანაო და აი ამ კორონავირუსმა წალეკა ყველა ქვეყანა ტრამპი რომელიც ლიდერი იყო ახლა 36% აქვს რეიტინგი ვინი ფიქრებდა ბაიდენზე საერთოდ ისეთი ყველაზე ნაკლები ის ყავდათ უმუშევარი ამერიკელები და უცბად 24 მილიონზე 4 მილიონიდან 24 მილიონამდე ჩამოვარდა უმუშევრების რაოდენობა და ყველა ქვეყანას აი პატარა ნუ რა ვიცი კატალიზატორის როლი ითამაშა ამ კორონავირუსმა და ჩვენ ხო საერთოდ ლაფში ჩავარდით ნუ კოშმარია რაც საქართველოში ხდება დათო ასე იგი 26,000 წვრილი ისინი არიან აი ბინები ვისაც აქვს და ტურისტების არც ერთი არაა დაკავებული სასტუმროები გაჩერებულია თბილისში ბათუმში ისეთი კოშმარი არის ნუ აი ენით აუწერელი და აი ეს ისა კრიზის მიხევი აი შენი აზრი მაინტერესებს აი ბელორუსიაში ამოხეთქა ამან რა მოგესალმებით მივესალმები ტელემაყურებელს რა თქმა უნდა ბელორუსიაში ამოხეთქა და ჩვენ როგორც ხედავთ საკმაოდ არჩევნებისინაც ისეთი სიტუაცია იქნებოდა გაწაბული უბრალოდ რა არის იცით ზოგადად თუ დავაკვირდებით საკმაოდ აქტიური ხელი ურევია მეზობლების პირდაპირ კაცი ყველგან ურევია რა რატო არის ეხლა და თვითონ ისიც რომ გარკვეულწილად სცენარი შემუშავებულია აი ამ ასე უკრაინასაც ურევია იქ ხელი ყველას ურევია ჩვეულებრივი მოვლენა ქალები თეთრებში ეს ჩვენ ვიცით კუბაზე იყო ნიკარაგუაში რა ვიცი რა ეს მოძრაობები ეგრეთ წოდებული ბოლო პერიოდებზე ვლაპარაკობდნენ როდესაც ცდილობდნენ მაქსიმალურად აი დიქტატორებთან მიმართებაში ეს გამოეყენებიათ ქალები ეს კარგად იკვეთება ეს სურათი რომ უდანაშაულო არაფრის საფრთხის არ შევქმნელი ხო? ქალები თეთრებში ჩასმულები მოდიან აწეული ხელებით და ნუ სცენარი ერთი და იგივეა თუ შევატყოთ. მანამდე გახსოვთ რომ რუსეთის სპეცსამსახურების ისინი დააპატიმრეს ბელორუსიაში. 31 ხალხია. ფორმირებები, კერძო შეიარაღებული ფორმირებების წარმომადგენლები, რომლებიც მერე გადაცეს ისე უკან რუსეთს.
ანუ ხედავთ რომ ყველა ის მოლაპარაკება რომელსაც მანამდე აწარმოებდნენ გაზთან მიმართებაში, ნავთობთან მიმართებაში, როდესაც ბელორუსიის პრეზიდენტი გამოდიოდა და იძახდა რომ მე ნავთობს ვიყიდი აზერბაიჯანში, ნავთობს ვიყიდი ნორვეგიაში, შეიძლება ძვირი გამიღა რუსეთიდან არ ვიყიდი. ანუ თან საოცრება რა არის? რუსეთის პრეზიდენტმა და ცენტრალურმა ხელისუფლებამ აღიარა რომ იტყვიან ბელორუსიის გამიკვირდა რა ეჩქარებოდა. თუმცა ჟირინოვსკი, რომელიც არის ყოველთვის კრემლის აბარო თქვა, გადადგეს. მაგრამ პირიქით. აი, ანუ ის არის პრაქტიკულად ყოველთვის გამჟღერებელია, კი. ამიტომ ამას თუ შევხედავთ, აი, კარგად იკვეთება რუსული პოლიტიკის, რომ იტყვიან, თამაშის წესები, ანუ ფორმალის სტანდარტები, ერთი ხელით ის, მეორე ხელით ის და ეს იმისათვის, რომ ზოგადად არ არის საერთოდ ნდობა იმ თემებთან დაკავშირებით, ვისაც ილუზია აქვს ხოლმე, რომ რუსეთთან შეიძლება რაღაცა პარტნიორული ურთიერთობები დაალაგდეს. არ არსებობს გრძელვადიან პერსპექტივაში ამ სახელმწიფოსთან ძალიან რთულია რაღაც სერიოზული გეგმები შეიმუშავა ქვეყნის განვითარების და ამიტომ ყოველთვის ის, რასაც ამბობს მეორე ხელით ყოველთვის ცდილობს, რომ ის დაარღვიოს. ახლა თვითონ ბელორუსიის ფენომენი ერთხრივ არის გარკვეულწილად შესასწავლი იმ თვალსაზრისით, რომ ამ ქვეყანამ მიუხედავად ესეთი დაპირისპირებისა ამდენი ხნის განმავლობაში სოციალური მდგომარეობა მოსახლეობის საკმაოდ წარმატებულად შეინარჩუნა. მაგრამ ეს კიდე ერთხელ იმის მანიშნებელია, რომ ადამიანებისთვის გარკვეულწილად როდესაც სოციალური სტაბილურობა არსებობს, მოთხოვნა თავისუფალი სიტყვის და რაც უფრო საზოგადოებაში რო იტყვიან დაცული არის ადამიანის უფლებები, ეს ყოველდღიური შრომის, კვების, ჯანდაცვის რაღაცა, მე უფრო მეტი და მეტი მოთხოვნა ხდება. ნორმალურიცაა, დათო, ნორმალურიცაა. იყო საბჭოთა კავშირში. თუნდაც იმ კვების, იმ სოციალური მომსახურება, ჯანდაცვა იყო თუ განათლება იყო თუ რაღაცა გაცილებით, მაგრამ ადამიანებში ყოველთვის უფრო მოთხოვნადი იყო ეს სიტყვის თავისუფლება, ანუ თავისუფლებისკენ სწრაფვა. რაც პრაქტიკულად მოდით თუ შევხედავთ ახლა, აი გადავიდეთ ისე კორონავირუსთან მიმართებაში, დაირღვა ეს უფლებები. ბალანსი ხო, აიჭრა ბალანსი. ანუ იმ საკონსტიტუციო შეზღუდვებიდან, რომელიც კორონავირუსთან მიმართებაში მთელი მსოფლიოს მასშტაბით ამოქმედდა, ჩვენ როდესაც ბელორუსიაზე ვლაპარაკობთ, დღეს რო უფლებები ირღვევა იქ ადამიანებს, ამ დროს ბერლინში მქონდა მილიონახევრიანი, აბა 500,000 ისიც იმიტომ რომ დაგვიბრუნეთ ჩვენი კონსტიტუციური უფლებები. ანუ გამოდის რომ სამყარო პრაქტიკულად რისთვისაც სხვას ებრძვის, ეგრეთ წოდებული ცივილიზებული სამყარო, მეორე მხრივ, აი ამ პანდემიიდან გამომდინარე, აბსოლუტურად იმ უფლებებს არ ქმნის. გაცილებით მეტი უფლებები დავკარგეთ ჩვენ ეხლაც დაკარგული გვაქვს. რა თქმა უნდა, ვიდრე ბელორუსიის მოქალაქეები. ანუ ეხლა ის თუ ლეგიტიმურია ის გამოსვლა, ანუ აქედან გამომდინარე ჩვენი გამოსვლებით, აი ამის გასაპროტესტებლად, იმიტომ რომ ჩვენ უყურებთ, რომ ხელისუფლება პრაქტიკულად იწყებს გარკვეულწილად იმ ნაბიჯების გადადგმას, ეხლა გამოდიან რომ თითქოს ეს ჭორებს ნუავს, ჭორები რა არის, იცით? როდესაც ლილოს ბაზრობასთან დაკავშირებით კლასტერი შექმნეს და იქ ვაჭრობა დაეცა და მე ვაჭრები და ანუ საქონლის უკვე ისეთი დაბნეულობა გამოიწვია, ადამიანებმა არ იციან იმუშავებენ თუ არ იციან. ხალხი აღარ მიდის ლილოს ბაზრობაში. ანუ გამოვიდა რომ რეალურად შეტევა მოხდა ამ ბაზრობაზე. ანუ მანიპულაციაა ეს. ეკონომიკაზე მოხდა, იმიტომ რომ იქ უკმაყოფილოები არიან ადამიანები და უკმაყოფილების კერა რო არის სახელმწიფოს ჯი, იმის მაგილად მათ მიეხმაროს პირიქით ჯი. ეხლა რაც შეეხება ტურისტთან დაკავშირებით, აი კერძობით დღეს იყო ჩვენთან ქალბატონი. დაწმინდის რაიონი. ანუ ქონდა ბრონები, 18 კაცი გამოდიოდა ლატვიიდან. ვიზეით ელოდებოდა. ჯერ გადადეს ერთი პერიოდი, მერე თითქოს 14 და რეისების გადაგება 14-დან ოქტომბრამდე. ანუ ის 18 ადამიანზე ქონდა ჯავშანი, ვერ ჩამოდიან ის ადამიანები, რომ ოქტომბერში უკვე უთხრეს, რომ ვეღარ ჩამოვალ შეულებები არ აქვს. აბარა. ანუ გამოვიდა, რომ ამ ადამიანმა დაკარგა თავისი შემოსავალი და როგორი რაღაც არის, იცი? რომ სახელმწიფო აი ამ 6 თვიანი გადავადებების პერიოდში, როდესაც კიდე არ იცხავენ ამ ადამიანებს, მოვიდა და უბრალოდ 3 თვით კი გადამივადესო, მაგრამ იცით როგორი რაღაც არის, რომ ვერაფრით ცნობიერებენ, რომ დაუმატა ბანკმა და მოაწერია ახალ ხელშეკრულებაზე ხელი. და გაუზარდა და გონია, რომ იმიტომ რომ დღეს თუ არ იხდის, რომ კარგი ცოტათი გამიზარდაო $1480 მაგილად 1511 უნდა გადავიხადო. ვითომ ეს $30 არაფერი სინამდვილეში, როდესაც ამას წლებზე გადაიანგარიშა, როდესაც შენ შემოსავალი აღარ აქვს და ტურიზმი, მე ვუთხარი რომ ჩემო კარგებო,
ის რაც აქამდე არსებობდა, აღარასოდეს აღარ იქნება. მარტივად შეგიძლიათ გადაახვიოთ, ხო? ანუ საქართველოში შეიძლება დაბრუნდეს ის ტურიზმი, რომელიც იყო კომუნისტების დროს, ანუ ველურ ტურისტს რო ეძახიან სახლებში. ინდივიდუალურად. აი ესეთი რო ითქვან ჯგუფური 200-300 იყო, ეგეთი მეტი არ იყო. სოფლიოს მასშტაბით შემოსავალს კარგავს ხალხი. აი რასაც ველაპარაკობ შეერთებულ შტატებში რომ 25% 40 მილიონამდე კაცმა დაკარგა შემოსავალი. ეხლა ნელ-ნელა დაიწყეს ისე ვაღდგენა და ამცირებენ ამ იმას, რომ არიგებენ და იმაშვებიან, მაგრამ თემა რა არის, ხო? თემა ერთი რამეა, რომ ამ ადამიანებმა ტურიზმი კი არა, დღეს უკვე რეალურად სამუშაოდ დაკარგულ ადამიანს, როდესაც კიდევ ვალები გააჩნია, მას არსებობის და კვების პრობლემა აქვს. ანუ სოფლიო ეკონომიკა ისეთ რეცესიაში შედის, უკვე პირდაპირ და მე ეს აუცილებლად გადავა დეპრესიაში, იმიტომ რომ ეხლა ბრიტანეთის სტატისტიკა გამოქვეყნდა 20 რაღაც 1/10%-ით არის ვარდნა ეკონომიკის. ანუ ხდებით რა ციფრებზეა საუბარი? მილიარდებზეა და ტრილიონებზეა. თვითონ პროცენტულად, ანუ შარშანდელთან შედარებით, როდესაც უკვე ბრექსიტის გამო იყო მიყენებული ის ზარალი იმასთან მიმართებაში კიდე 20%-ით დაეცემა. ანუ გამოდის ცხოვრების დონე მთელი მსოფლიოს მასშტაბით ეცემა და ეცემა. საქართველოში ჯერ ფეხზე არ ვიყავით დამდგარი, საერთოდ ცხოვრების დონე ჩვენი რა განსახილველია, იმდენად დაბალი იყო, იმიტომ რომ აქ მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფო მოხელეები და ის ადამიანები, ვინც მეტნაკლებად მორგებულები იყვნენ ამ ბიუჯეტის ფულის ძარცვაზე, იმათი ცხოვრების დონე იზრდებოდა, თორე დანარჩენი ადამიანების ცხოვრების დონე ვალის ხარჯზე იზრდებოდა და არა ნებისმიერი ჩვენი მოქალაქის შენაძენი იყო ვალის ხარჯზე. რეალურად. ერთადერთი კიდევ ერთხელ ვიძახი რა, ის ფინანსური ჯგუფები და მათთან დაახლოებული და მათი მომსახური ადამიანები უვალოდ ისინი ცხოვრობდნენ, იმიტომ რომ ძარცვაში იყვნენ და სახელმწიფო ბიუჯეტის ფულს იტაცებდნენ და მათ არ ჭირდებოდა თვალი, სახელმწიფოდან იღებდნენ ამ ფულს. ანუ მივიღეთ ისეთი რეალური მოცემულობა, რომ დღეს მსოფლიო პრაქტიკულად ყავს შიხში შესული. ეხლა რუსებმა გამოაქვეყნეს რომ და ბილ გეიტსმაც აღიარა, რომ ვაქცინა პრაქტიკულად მოიგონეს ამ კორონავირუსთან დაკავშირებით. ეხლა ჩინელებიც დგანან მაგზაზე. მაგრამ ამ დროს ჩვენ ხედავთ, რომ არჩევნების გადადება ხდება ჰონკონგში. საჩორეს, ხო. ეხლა ახალი ზელანდია გამოდის, ავსტრალია გამოდის არჩევნების გადავადების. არასახარბელო მდგომარეობა აქვს და ანუ ჩვენ რას ვღებულობთ? ჩვენ ვღებულობთ იმას, რომ პრაქტიკულად ეს დამყარებული სტანდარტი დემოკრატიის, რომელიც არჩევნების არანაირ შემთხვევაში გადავადებას ომის გარდა არ გულისხმობდა, შეერთებული შტატები მეორე მსოფლიო ომში იყო ჩართული და არჩევნები მაინც ტარდებოდა, იმიტომ რომ იმ ტერიტორიაზე არ მიმდინარეობდა, მაგრამ კორონავირუსის პირობებში პრაქტიკულად ყველამ დაიწყო ამ არჩევნების გადადებაზე საუბარი. ანუ ეს რას ნიშნავს? ის დემოკრატიული პრინციპები, რომელიც აქამდე ინერგიებდა, მისი შეზღუდვა იწყება. ჯერ კონსტიტუციური უფლებებით დაიწყო შეზღუდვა, ეხლა უკვე არჩევნების შეზღუდვით. აბა რა, ყველაზე მთავარი შენ თქვი წეღან. რეისებს თუ ოქტომბრამდე აჩერებენ, ასევე შეგვიძლიათ არჩევნების გადასდონ ამათ. ეხლა ნახე, სვანეთიდან ახლოს არის საერთოა რა, არის ოპოზიციური და აქედან გამომდინარე არ მოწყვეტ ეს სამეგრელო რა. ამიტომ ეხლა იქიდან შეიძლება მოადგენ სამეგრელოში აღმოაჩინონ. ძალიან საერთოა. ძალიან საერთოა, იმიტომ რომ ეხლა საქართველოა და ყველა იმაშობა და ამ კორონავირუსის ძებნაში გააქანეს და 900 კაცი შეაგდეს იმაში კარანტინში. რა ზოთა 900 კაცი. რას უშვებიან? უბრალოდ ესე არ შეიძლება ხო ადამიანს სიმპტომი ხო ითქვა, თან ეს სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას პირდაპირ ჩანს რომ თვითონ არ იცის რას საუბრობს და ერთ დღეს გამოდიან და იცახიან რომ უსიმპტომო გადადება არ ხდებაო, თუ ესე იგი ადამიანს სიმპტომები არ აქვს, მეორე დღეს გამოდიან არა, მაშინ თუ უსიმპტომოდ არ ხდება გადადება, კარანტინები რა საჭიროა, თუ ადამიანს სიცხე აქვს, თუ ადამიანს სურდუ აქვს, თუ ადამიანს ახველებს, თუ ადამიანს ფილტვების ანთება აქვს, ანუ ფილტვებზე ჰაერის უკმარისობა აქვს, იმ ადამიანს აქვს სიმპტომი და ის შეიძლება წაიყვანო არა კარანტინში, არა პირდაპირ სამკურნალოდ. მაგრამ მეორე წუთში გამოდის, ანუ როგორი რაღაცა ხო, აბსოლუტურად სად არის სიმართლე ვეღარავინ ვეღარ გებულობს და ამ მომენტში კიდე აი რასაც საუბრობთ, ყველა ვარიანტში ის მდგომარეობა, რომელიც არსებობდა ამ ქვეყანაში, როდესაც ეს ხალხი სესხებს იღებდა და იძახდა ხელისუფლება, რომ 5%, 4% შესაბამისად ეკონომიკურის დაექნებოდა, ტურიზმის განვითარების გიგანტური ტემპები იყო 28-30, ანუ რა ხდება? როდესაც შენი ტურიზმის სფერო ვითარდება 20, 30, 35%, იმ სფეროში სესხის აღება 7, 8 და 10%-ით
როიტყვიან მოსული საქმეა. აიტას, შემოსავალი ყოველთვის გადაფარავს არავს. მაგრამ როდესაც შენ უკვე ქვეყანაში გაქვს ვარდნა, ანუ სამუშაო ადგილები იკარგება, ტურისტი არ შემოდის. ამ სესხის განავრთელი აღარავინ აღარ არის და ამ ადამიანებმა არ იციან რა ბედი ეწევა და მე ყოველთვის იმიტომ ვიძახი რომ ეს ადამიანები მეტნაკლებად რაღაც ბედნიერებიც არიან, იმიტომ რომ არ იციან რა ემუქრება. ისევე როგორც ჩვენი მთავრობა რო არის ბედნიერი და არხეილი, ხა რომ არ იცის რა სად მიდის, იმიტომ ვერც თვლიან რა პრობლემები აქვს. პრემიერ-მინისტრი გამოვიდა და იძახის ეკონომიკური ვარდნა იქნება. ეს იმას ნიშნავს, რომ როდესაც პრემიერ-მინისტრი ამას გაიძახის და 2021 წელი საკმაოდ მძიმე იქნება, ეს იმას ნიშნავს, რომ ქართულ ოცნებას დღეს არანაირი გეგმა არ გააჩნია. ის 430 მილიონიანი პაკეტი პირდაპირ ჩანს, რომ არჩევნებისთვის აქვთ მომზადებული. ანუ საარჩევნო მოსყიდვაზე არიან გადასულები და აი ამ 200 ლარიანი ვაუჩერი იქნება თუ თან იძახიან რიც და ვისაც შეიძლება გაგთო და ისე არა იყო თუ ეს 200 ლარიანი ვაუჩერი. თვითონ არიციან, როდესაც იმას გადავადებებს უკეთებენ. ანუ რა გამოდის ხო? როდესაც ადამიანს შენ გადავადებას უკეთებ, ფორს-მაჟორს აცხადებ, იქ ეუნები დამიმტკიცეო, რომ 300 ლარი მოგცეო. მაგრამ არჩევნების წირო პერიოდი დგება, ეხლა მე მოგცემო შენო, მაგრამ სინდისი აგდებს. თვითონ არიციან, კარგად, რა უნდა ის ხალხი, ხო ამოგდებული ხალხ იმ სიებიდან, პირდაპირ ვთქვათ, ვისაც საყოველთაო ჯანდაცვა არ ეკუთვნის. ეს ადამიანები ხო გააუქმეს, ვისაც 40,000 ლარი და ზემოთ აქვს შემოსავალი, ისინი არ გადადიან საყოველთაო ჯანდაცვის მომსახურებაში. ანუ ეს სია უდებთ. მაგრამ იციან, რომ ძირითადი მათგანი სახელმწიფო მოხელია და იმათაც კი არ ენდობიან და ის 200 ლარი უნდა შვილებზე იმათაც გადაუღადო, რომ იმათი ხმებიც კი იყიდო. ანუ პრობლემა ამაშია, რომ ქართული ოცნება გრძელვადიანად პერსპექტივაზე კი არ ფიქრობს, ისევე როგორც არ შეიძლებოდა მარტო ტურიზმით ამ ქვეყნის განვითარება, იმიტომ რომ ეს ყველაზე დიდი პრობლემა არის ზოგადად ადამიანების გადაადგილება. მიგრაცია. როგორც თან მით უმეტეს ისეთ ქვეყანაში, როგორც არის საქართველო, გარშემო ამდენი დაძაბული კერა არსებობს. აგერ ბეირუთის თემაც რო ავიღოთ, ხო, ნახევარი ქალაქი აღარ არის უკვე და კატასტროფული მდგომარეობაა, ხო? და დღემდე გაურკვეველია როგორ მოხდა, რანაირად ერთმანეთის გამომრიცხავი ვერსიები გვესმის. იქ საბოლოო ჯამში ხან რაკეტა ჩანს, ხან თვითმფრინავი ჩანს, ხან სვარშიტი ჩანს, რა ქვია, შემდუღებელი, ხან სილიტრა, ხან რა არის. მოკლედ არავინ არ იცის ვისი ბრალია, ხო? სხვადასხვა ექსპერტი სხვადასხვა დასკვნებს სხვათა შორის ძალიან გავს ამ ჩვენ ბოლო მომენტებში განვითარებულ მოვლენებს, გარდაცვლილი ადამიანები რო არიან, ახალგაზრდები, იმათ ვერსიებს ძალიან გავს, სულ ერთმანეთის გამომრიცხავი ვერსიები რო იდება და ჟურნალისტების მეტი რო არავინ არ იძიებს აბსოლუტურად და ძალოვანი უწყებე პროკურატურა გადასული რო არის უბრალოდ ჟურნალისტების მიერ ახალ-ახალი ვერსიების უგულებელობას, თორემ მეძე არაფერზე და რეალურად მთავრობა დღეს მოსახლეობას არ ეუბნება, რომ მათ ეკუთვნით ფორს-მაჟორი. აი არ დავიღალე და ამაზე ვილაპარაკებ, იმიტომ რომ რეალურად, როდესაც ჩვენ საზღვრებს ახსნი, ქვეყანაში გარკვეულწილად მუნიციპალიტეტებს კეტავ. ანუ რა გამოვიდა? ადამიანები ეხლა ის 900 კაცი, რომელიც წასული იყო იქ სვანეთში, შენ ჩაკეტე კიდე, ხო? გადასაწყლები გას. იქ ზოგი სამუშაო შესასრულებლად იყო წასული, ზოგი დასასვენებლად იყო წასული, ზოგი ნათესავთან იყო წასული. ანუ ამ ადამიანებს ზოგი სხვა რაღაცეებზე ხო ჯვარი წერია ქართველები ვარ, ზოგი გასაჭირში გადის, ზოგი ჭირისუფალში დადის, ზოგი ქორწილში დადის, ზოგი რა. ანუ ადამიანები წავიდნენ უცბად და ხაფა. ხო შეიძლება გამოაცხადო რაღაც გარკვეული პრობლემები, იმიტომ რომ არ არის ეს ეპიდემია რა. მოსახლეობის 20% არ არის იქ დაავადებული. ერთი შემთხვევა აგვისტო და უცბად გამოაცხადეს 17-ად და გამოაცხადეს საკარანტინო ზონად. რატო კითხვა ხო ჩდება? ამაზე პასუხისგებელი ვინ არის? მაინტერესებს. ვინ არის ქვეყანაში აი ამ სიტუაციაზე პასუხისგებელი? ის ადამიანები, რომლებიც აი ამდენი ხნის განმავლობაში უკვე ხან პოლიტიკოსები გახდნენ უკვე, ხან ახალი თხუზულებების შემქმნელები, ზოგი დარტანიანებად აქციეს, ზოგი რათ აქციეს, ხო? ანუ აი უბრალოდ მართლა რაღაც არის გარკვეულწილად პროფესიულად შეიძლება ადამიანებს დაუფასო, მაგრამ როდესაც ისინი უკვე პოლიტიკაში შემოდიან და პოლიტიკური განცხადებების კეთებას იწყებენ, მაშინ ცოტა ტვინი უნდა დაახოლო რა, იმას რასაც საუბრობენ. ეს არ არის, თქვათ, ის სფერო, სადაც ვიღაცა უალტერნატივოდ ვერ შეედავება და მათი კომპეტენცია, თქვათ, იქ რაღაც გარკვეულწილად თუნდაც როიტყვიან ეს კოლეგიალობის გამო არავინ არ ეკამათება და არაფერი, მაგრამ სხვა აზრებიც მოვისმინეთ ჩვენ თავის დროზე რეალურად გერმანიაში მცხოვრები ჩვენი ექიმების და სხვა აზრები არსებობს, სხვა საექიმო სფეროში და იქ ჩვეულებრივი ამბავია.
აქ რატომღაც თუ ეს მანიაკალური მიდგომა ესე ძალიან ცუდია, რომ აი თქვა და რა თქვეს, საბოლოოდ დაგვაქციეს და დავკუპეს, ხო? და დღეს კიდე ემსახურებიან ხელისუფლებას, რომ ბოლომდე დააქციონ ეს ქვეყანა და ინვალებს ვინ გადაიხდის ეს გამაგებიეთ რა. და ამ ქვეყანაში რომ შიმშილი მოდის, ამას თუ ათვიცნობიერებს ვინმე. ამ ადამიანებს ჯერ ჩვენ მოქალაქეებს სამწუხაროდ შეგრძნება არა და კიდე გონიათ რომ რაღაც პრობლემებში დროებით იმყოფებიან. აი ეს ვერ გაიგეს რომ აი ესეთი ხელისუფლებების პირობებში, როგორც დღეს საყავს და თუნდაც იგივე განცხადებები, როდესაც დღეს გამოდიან კიდე და საუბრობენ ზოგიერთი პოლიტიკური, ოპოზიციური პოლიტიკური ძალის წარმომადგენლებიც, რომ აქ თურმე გადასახადები უნდა გააუქმო რაღაც გადასახადები კი არა. თავარი რაც არის დღეს ყველაზე დიდი პრობლემა ამ ქვეყნის ვალაუვალობა. ამაზე რატო არავინ არ საუბრობს? ვალების ჩამოწერაზე რატო არავინ არ საუბრობს? ვალების გაჩერებაზე და იმიტომ რომ ამ ქვეყანაში აღარ არის ის ჯანმრთელი მდგომარეობა, თვითონ სტატისტიკას აქვეყნებენ, რომ წარმოებები ვეღარ უშვებენ იმ პროდუქციას 6.5% არის შეცვლებული, იმიტომ რომ მომხმარებელი აღარ აქვს, ხო? ანუ გამოდის რომ როცა უკვე წარმოება მცირდება სამუშაო ადგილი, აი ეკონომიკური კრიზისი რაც ნიშნავს, სულ მაგას ვიძახდი. ფინანსურისგან ეს მაგითი განსხვავდება, რომ სამუშაო ადგილები იწყებს შემცირებას. უბედურება ეს არის რომ ამაზე სამუშაო ადგილების შენარჩუნებაზე არ არის საუბარი. ის რომ ვიღაცას 200 ლარს გადაუხდის და ეს სამუშაო ადგილს ვერ შეენარჩუნებს, ეგ არის პირიქით უკვე ყველას უმუშევრებად აღიარების პროცესი დაიწყო ამ ქვეყანაში და მათი სოციალურად დაუცველების სტატუსის მინიჭებისკენ მიდის ანუ ქვეყანა. ანუ გამოდის რომ რეალურად ხელისუფლებას არანაირი პროგრამა, არანაირი ხედვა არ აქვს აი ამ ეკონომიკური კრიზისის დაძლევის. და გვეუბნებიან რომ რა 2021 წესრიგით და სადამდე. და ადამიანებს დღეს კიდე იმის შიში აქვს რომ ვიღაცა სახლიდან გამოასახლებს, ურეკავენ ფინანსური ბიუროები, კიდე ერთხელ ვიძახი. ჩამოწერილ სესხებზე, ბიძინა ივანიშვილის ჩამოწერილ სესხებზე ურეკავენ ხალხს 8 წელი რო არ გადაუხდიათ, 8 წელი. და მე ვითომ რომ ჩამოუწერეს და რო არ იქნიდნენ და ეხლა გაუцоცხლეს ფინანსური ბიუროებით. ეს უმსგავსობა და თან ემუქრებიან პროკურატურის საქმეა პირდაპირ გეუნებით. აი ხა მოვიდა ადამიანი და შემდგომ პროკურატურაში აი ფინანსურ ბიუროსთან დაკავშირებით. იმიტომ რომ 8 წლის ხანდაზმულობა ეხება. ყველაფერი რას ნიშნავს ვიღაცამ იყიდა ეს ვალი, რა 8 წლის მერე იყიდა, ანიმა რო გაყიდა, რა უფლებით გაყიდა, ანიმა რო იყიდა, რა უფლებით იყიდა. ხო ხანდაზმულია და დღეს დგას და ეკაჩება. იმიტომ რომ ხმამაღალი ლაპარაკი შეუძლია და რაღაცა ვიღაცა ზურს უყურებს. ეს ფინანსური ბიუროები პირდაპირ ვიძახი რომ სისხლის სამართლის დანაშაულს შედის ყველა მაგით. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მშობლებს ურეკავენ, მეზობლებს ურეკავენ, რა კავშირია, კაცო, ვიღაცამ ფული აიღო და მეორე ეს ვითომ უზრუნველყოფის გარეშე სესხებზე რო დაიწყეს, კიდე ეხა გამოტანები საჩივრები რო შეა ამ ორგანიზაციებს და ხალხს უქონებას უყადაღებენ. სესხი რო გაიცა იქ არ იყო უზრუნველყოფის. ანუ ის არის უზრუნველყოფის გარეშე. სასამართლოები გაეწელება მე მგონი მაგრამ არა მაგაზე არის უზრუნველყოფის გარეშე სესხებია და არავის არ აქვს უფლება სხვა ქონებაზე დააკისრონ ადამიანს. ეს მათი კომერციული რისკებია. თქვენ რო ქუჩაში ვიღაცას ფული მიცეთ და იმან რაღაცა არ მოგცეთ, რა უნდა წახვიდეთ სახელს და ქონებას დაადებთ? თუ ის ვერ იყიდე და ის მომსახურება ვერ მიიღე, რაც გეკუთვნის, შენ სხვა რამეს ვერ მიიღე. მოდი ამ თემაზე რეკლამის შემდგომ უფრო სიღრმისეულად ჩავწერ. ეს უკვე თავხედობა არის, იცი და მეტი არა. განუკითხაობა აბსოლუტურად. მაგრამ სახელმწიფო რო ჩადის ამ პანდემიის გამო, ამ განუკითხაობას კონსტიტუციური ირკვევა. რატო რა გასაკვირია რომ ბანკებმა მიმართეს და მე ვახშე. მოდი ამაზე რეკლამის შემდგომ გავაგრძელოთ საუბარი, დაგველოდეთ ხალხო ახლავე დაგიბრუნდებით.